გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი, გიგლა ბარამიძე, საღამოშვიდობისა გიგლა. მადლობთ, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. დღეს მეჭიაურის განცხადებები შეფასდა როგორც საფრთხე ქვეყნისთვის, როგორც პირდაპირ და უშუალოდ ერთ-ერთში მყოფი ოკუპანტი ქვეყნის წარმომადგენელთა და პოლიტიკოსთა განცხადებებთან და აბსოლუტურად მიუღებელი და დაუშვებელი პოლიტიკური მეინსტრიმისთვის საქართველოში. თქვენ როგორ აფასებთ ამას? მოგესალმებით, თქვენი ტელევიზიით მინდა მივესალმო და მიულოცო დღევანდელი დღე ჩვენს ვეტერანებს და არამხოლოდ გამარჯვების ერთ-ერთი დღეა დღეს და უსურო ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა. საერთოდ, როდესაც ციტირებებზე ხდება საუბარი, დიდი ვაჟა-ფშაველას ციტირება ან შექსპირის სონეტების გამიგია, მაგრამ ასეთ რანგში აყვანა ქართული ოცნების წევრის თუ წევრობიდან წასასვლელად ან გასაგდებად გამზადებული პოლიტიკური ძალების ციტატები, მე ვფიქრობ და დღის წესრიგში იყოს მთელი დღის მანძილზე ქვეყანაში, მე მგონებ ცოტა არ იყოს გასაკვირი არის. თუ კი იმ აღწერის შედეგებს გადავხედავთ, შეიძლება ეს სხვა კონტექსტია, მაგრამ ეროვნულ საკითხებთან დაკავშირებით სხვა კონტექსტი არ არსებობს, რაც დღეს საქართველოში არის, რამდენი პროცენტით არის შემცირებული მოსახლეობა და რა რაოდენობის ამორჩეველია და თურმე ამდენივე რაოდენობის მაცხოვრებელი ყოფილა საქართველოში. ეს არის ნონსენსი. მაგრამ რას იზამ? არის მნიშვნელოვანი, როდესაც მართლაც უმრავლესობის წევრის განცხადებები არის აცდენილი, არ ემთხვევა ოფიციალურ დეკლარირებულ საგარეო კურსს, არ არის თქვენთვის მნიშვნელოვანი? ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ის, რაც ეხება კონკრეტულად საქართველოს ეროვნულ ინტერესებს და არა უმრავლესობის წევრების ეკლექტიკური გაერთიანების, ასე უკვე მათ ეპითეტად შეიძლება მთელი 4 წლის მანძილზე გაზდევდეთ. 4 წლის მანძილზე ერთი არის ალთას, მეორე არის ბალთას, ერთი ამბობს ერთს, მეორე ამბობს მეორეს და ეს ჩვენთვის გასაკვირი არ არის. როდესაც უმრავლესობაში არიან ადამიანები, რომლებიც არანაირი ფილოსოფიური თუ თეორიული თუ იდეოლოგიური ხედვებით არათუ გაერთიანებული არ არიან, ფიზიკური ზიზღი აქვთ ერთმანეთსადმი და ამას ავლენენ 4 წლის განმავლობაში ნაცვლად საქმის კეთებისა, მაგრამ კონკრეტულად თქვენს მიერ დასახელებულ გვარს არ გულისხმობ. საერთოდ ზოგად კონტექსში ვამბობ, ამიტომ ეს განცხადებები არჩევნებთან, არჩევნების მოახლოებასთან დაკავშირებით ჩვენთვის არანაირად არ არის გასაკვირი. რაც უფრო მოახლოვდება, რამდენი თვით ახლოს იქნება არჩევნები, კიდევ უფრო მძიმე ოპუსებს და პერლებს მოვისმენთ ამათი ძალებისაგან. ეხლა დავიწყოთ განცხადების შინაარსთან დაკავშირებით. ჩვენი თანამოაზრე უფროა მეჭიაური თავისი. ვერ გეტყვით, ჩვენი თანამოაზრე როგორ შეიძლება იყოს მეჭიაური, იმიტომ რომ იმას, რასაც ჩვენ ვამბობთ, ქართული ოცნება და მისი წარმომადგენლები თუნდაც მეჭიაური, მხოლოდ რაღაცა ჰიპოთეზის დონეზე თუ აყენებენ, ისიც აეხლა ამ ბოლო დღეების განმავლობაში. რაც შეეხება თუ ეს აუცილებელია მისი ანალიტიკური განხილვა კონკრეტული განცხადებების, პრინციპში მე რაც ვიცი და რასაც გადავავლე თვალი და თანაშემწეება მოგვაწოდეს, ნახეთ ის, რომ ის ამბობს, არის საფრთხეები საქართველოში, როდესაც გვაქვს ტერიტორიები დაკარგული და აქ ტარდება მსგავსი ტიპის წუთნები, ეს აყენებს საქართველოს დარტყმის ქვეშ. და ასეთი ასევე ის, რომ დღეს არის საფრთხე და გავაგრძელებ. და დღეს, როდესაც არის ესეთი რეალური სიტუაცია და როდესაც მან ორი მაღალჩინოსანი ჩამოთვალა, მე შემიძლია უამრავი დავამატო პრეზიდენტებიდან დაწყებული გვეუბნებიან, რომ გვაფრთხილებე, რომ უახლოეს ხანებში გამორეცხულია საქართველოს არათუ ნატოში გაწევრიანება, არამედ სამოქმედო პროგრამაში ჩართვაც კი იმეორებს ამას. მაგრამ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ კონტექსტი და ის, ვის მიმართ იყო ეს ნათქვამი. მე მაინც ვფიქრობ, რომ მისი ნათქვამი იყო მიმართული იმ პოლიტიკური ძალის მიმართ, რომლის თავდაცვის, რომელსაც ყავს წარმომადგენლად თავდაცვის მინისტრი და ეს არის მათი კონკრეტული ურთიერთდაპირისპირება გაღიზიანების, აი ესეთი ნელი ქმედების ეფექტი. ამას ვიხილავთ ახლა ჩვენ. ახლა რაც შეგვეხება ჩვენ კონკრეტულად, თუ 1000ჯერ გვითხავს და მე მილიონჯერ გავიმეორებთ, ნატოსთან დაკავშირებით ჩვენ ყოველთვის ვამბობდით, ჩვენი პროგრამაც ყოველთვის ადასტურებდა იმას, რომ ჩვენი პოლიტიკური ძალა მხარს უჭერს საქართველოს მაქსიმალურ ინტეგრაციას ევროსტრუქტურებში, თუმცა საქართველოს
საქართველო თავის თავად არის ევროპული ცივილიზაციის ნაყოფი, უბრალოდ სტრუქტურულ ესეთი წყვეტა მოხდა საუკუნეების მანძილზე, ეს სხვა მიმართულება, მაგრამ რაც შეეხება ნატოს, ჩვენ ვამბობდით 2008 წლამდე, რომ ეს შესაძლებელი და კარგიც იყო და შესაძლებელია, საჭიროც იყო და აუცილებელიც ქვეყნისთვის, მაგრამ მას შემდეგ, რაც წინა ხელისუფლებამ თავისი უვიცობით ან წინასწარ განზრახვით არამხოლოდ ტერიტორიული დანაკარგებსაც ჩაუყარა და ოფიციალურად გააფორმებინა რუსეთს, რომელსაც ჩვენი ტერიტორიები აქვს ანექსირებული, არამედ დესერტა და ჩაროზა დაუტოვა თავის იარაღიანად კოდორის ხეობა და საქართველოში გაყვანილი უკან დაბრუნდა მეზობელი სახელმწიფოს, ჩრდილოეთ სახელმწიფოს ჯარები ორ უძველეს ძირძველ ქართულ რეგიონში და მაშინ, როდესაც საქართველოს მაღალჩინოსნები უმოქმედო და პრაქტიკულად ვთქვათ, ძალიან დაბალი პროფესიონალიზმის მქონე დღევანდელი ხელისუფლება, წინა სისხლიან ხელისუფლებაზე აღარ ვსაუბრობ, არ არის ჩამოყალიბებული და არ აქვს ტაქტიკა და სტრატეგია განსაზღვრული, რა სახით ხედავენ ისინი საქართველოს ნატოში, ჩვენ რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში ვერ დაუჭერთ ხარს მხოლოდ სიტყვებით საუბარს, იმიტომ რომ ჩვენ ვერ გავიგეთ ხელისუფლებისაგან, დავასრულებ ას, რაც ყველაზე მთავარია, როგორ შევდივართ ნატოში, ჩვენი ძირძველი ტერიტორიები თუ მისგარეში, სამაშაბლო აფხაზეთი თუ მისგარეში, თუ პირველი ვარიანტია რას თავაზობ და რას გთავაზობენ ჩვენი მეგობრები, თუ მეორე ვარიანტია რას გთავაზობენ გდრ-ის და გერმანიის ვარიანტი, არ არის მისაღები. არ გიმშვიდობებით, თქვენ რჩებით ხაზზე. დღეს კიდევ ერთი თემა, ეს არის რუსეთის და საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრების შესაძლო შეხვედრა. ეს განცხადება დღეს მიხეილ ჯანელიძემ გააკეთა, გარკვეული გზავნილი გააგზავნა ჩრდილოეთში, ასე აღიქვა ყოველ შემთხვევაში სამოქალაქო სექტორმა და პოლიტიკურმა სპექტრმაც მისი განცხადება. გიგო ბარამიძესთან მაქვს ეს კითხვა, თქვენ პარტიას აქვს შესაძლებლობა გარკვეულ დონეზე ეკონტაქტოს რუსეთის პოლიტიკური სპექტრის ნაწილს, ასევე თანამდებობის პირებს, რამდენად შესაძლებელია, რომ ასეთი შეხვედრა შედგეს და საერთოდ რა შედეგი შეიძლება დაიდოს? ჩვენ პარტიას ევროპელ კოლეგებთანაც და ამერიკელ სენატორებთან და კონგრესმენებთანაც ჰქონდა სულახლახად შეხვედრა. რაც შეეხება ლავროვს, ეხლა მე ვერ გეტყვი ამირანგულ შიმღეროდაო რას ფიქრობს ბატონი ლავროვი, მაგრამ მე ვიტყვი იმას, რომ საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ, აღმასრულებელმა და საკანონმდებლო ხელისუფლებამ, როგორც ყოველთვის და ყველგან და ყველაფერში დააგვიანა, გვინდა თუ არ გვინდა, მოგწონს თუ არ მოგწონს, მათ ეს საუბარი და შეხვედრები უფრო მაღალ დონეზე, არა ჟენევის ფორმატით, არა პრაღის ფორმატით, არამედ უფრო მაღალ ფორმატით უნდა განეხორციელებინათ, როგორც ჩვენი დასავლეთის მეგობრები მოგვიწოდებდნენ არაერთხელ, როგორც საერთოდ პოლიტიკაში და დიპლომატიაში არის დაშვებული. არის ორი გზა საკითხების მოგვარების დაწყების, არა თუ მოგვარების, ეს არის ომი და მეორე არის დიპლომატია, ანუ შეხვედრები ერთი ერთზე, ორი ორზე, ან და მეგობარი ქვეყნების თანდასწრებით ნეიტრალურ ტერიტორიაზე თუ სხვადასხვა, მაგრამ სამწუხაროდ აქაც ისინი შეხურებენ, გაურკვეველია, რომ ხან ერთ საელჩოს, ხან მეორეს რა დირექტივებს მიიღებენ და ისე მოქმედებენ. და ყველაზე მთავარი საუბარი, თქვენ თუ ხედავთ, როდესაც საუბარია რუსეთის სანქციების მოხსნაზე, მთელი დასავლური ცივილიზებული სამყარო, პოლიტიკური, ამერიკული თუ ევროპული, რუსეთს თხოვს სანქციების მოხსნას, რუსეთს პირდება სანქციების მოხსნას ის შემთხვევაში, თუ კი იგი დაუბრუნდება მინსკის ფორმატს ბელორუსიის და გაკვრით ახსენებს ხოლმე სადმე ყირიმს. რა აქ საქართველო არ უნდა იყოს დღის წესრიგში? ან როგორ დაგვავიწყდა უკვე 2008 წლის ევროკავშირის მიერ და საფრანგეთის პრეზიდენტის მიერ ხელდასმული ხელშეკრულება? საქმე იმაშია, რომ იმდენად პატრონყმული დამოკიდებულება აქვს დღევანდელ ხელისუფლებას, რომ ამ საკითხსაც კი ვერ აყენებენ დასავლეთში, რომ ეს საკითხი დადგეს და ესენი, რომელ ნატოში შემსვლელები არიან, ოდესაც იქ ისედაც არ გღებულობთ. მადლობთ, გემშვიდობებით. გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობიდან გიგლა ბარამიძე, მაესტროს ფაქტორის სტუმარი იყო.